Spark Liver. Ეს კი ჩემი სახლია, ეკვესტრია. ქვეყანა, რომელიც სავსეა ჯადოქრობით, მუსიკით. მაგარია, მაგარია. და რაც ყველაზე მთავარია, მეგობრობით. უბედნიერესად ვცხოვრობთ. Ну ты შეიძლება აქ რამე ცუდი მოხდეს. Ууу, რა კურციკ და კლოუნები ჩამოვიდნენ. Ара, ესენი კლოუნებს საერთოდ არ გვანან. ჩემი პონი! ტიხვინი გამაგონეთ. თქვენთან შტორმი მოვიდა. მოდით საქმეს ნუ გავართულებთ. ჯობია ახლავე დაგვნებდეთ. ხუმრობს და ჩვენი ზეიმის ჩაშვას მართლა აპირებს. ო, მართლა თავზივიდე ძმა! დორდის დრო მოვიდა. ო, დორდი. რა მაგარია! ჩვენი სახლი უნდა გადავარჩინოთ. აკრა! რა ხდება? დაიჭირეთ. ახლავე. ჩემი ბრალია, შტორმი ჩემზე ნადირობს. არ მიგატოვებთ. პატარა პონებს არაფრის არ ეშინიათ. ეს სასწაულია. მეგობრობა და ყვავილები, პონები და მომენტმა პრინცესობა, ახლავე დაიჭირეთ. საბედნიეროდ, ჩემი მეგობრები არანაირ გასაჭირში არ მიმატოვებენ. Pinky! Ვარდისფერი კრემი შენ ზონაშია. ჩემ ზონაშია გაზმენდას ვიწყებ.